საქართველოს შესაძლოა საქართველოს ყოფილი უშიშროების მინისტრის ვახტანგ ქუთათელაძის შვილის გივი ქუთათელაძის და ალექსანდრე ვეფხვაძის ექსტრადაცია მოითხოვოს. Ეს იმაზეა დამოკიდებული, თუ დადასტურდება, რომ კრასნოდარის სამახარეო სასამართლოში 19 იანვარს ქუთათელაძის და ვეფხვაძის პროცესი გაიმართება. ცნობას ინტერპრეს ნიუსის საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს საინფორმაციო ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელის შოთა უტიაშვილის განცხადებაზე დაყრდნობით ავრცელებს. კრასნოდარის ტელევიზია კი უწყება, რომ პროცესი 19 იანვარს გაიმართება. ქუთათელაძე და ვეფხვაძე რუსეთის სახელმწიფო საზღვრის უკანონო გადაკვეთაში არიან ბრალდებულნი. ორივე მათგანი 21 სექტემბერს მაშინ დააკავეს, როდესაც მდინარე ფსოუში მათ ფონი გადალახეს და ადლერის რაიონის სოფელ ნიჟნაია შილოვკაში ჩავიდნენ. რუსი მესაზღვრების გამოჩენისთანავე ის მათ გაქცევა სცადეს, თუმცა ორივე მათგანი დროულად დააკავეს. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში ორივეს 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება.